გამოვედი დილიდან სასიარულოდ უყურეთ. უჰ, მოღუშული ამინდია. Და დათავლილია გარშემო მთელი შეხედეთ. Არც ჩანს ზედაზენი. Წესიერად და მინდა შეგატყობინოთ, რომ 1 მარტიდან იწყება სრულიად ახალი პროგრამა ტვინის გააზრებული იუზერი. Და ეხლა არის ფასდაკლება 100 ლარის ნაცვლად, შეგიძლიათ შეიძინოთ 30 ლარად. ეს არის 2-თვიანი პროგრამა. Minimum 16 ვიდეო შევა, შეიძლება მეტიც, ხანდახან ის მაქვს ხოლმე. საგონება მომდის და ვერ ჩერდები და ვაგრძელებ და ვამატებ ხოლმე. Და ტვინის გააზრებული იუზერი. იუზერი ეს არის მომხმარებელი. Და საკუთარი ტვინი, რომ მოიხმარო ჭკვიანურად. Როგორ გააჯანსაღო, როგორ გავარჯიშო, რა უნარები გინდა რომ გაუვარჯიშო შენს ტვინს და რაში გინდა რომ გააძლიერო. ზოგადად ითვლება რომ ადამიანი, ესე იგი ჩვენ ადამიანებს გვაქვს ტვინი, თუ ტვინს აქვს ჩვენი თავი. ითვლება რომ თანამედროვე გამოკვლევების თანახმად გადაწყვეტილების მიღება, რაღაცა რომ აირჩიე, გადაწყვიტე, ჩამოყალიბდი, ხდება ჩვენგან დამოუკიდებლად. Და ანუ ჩვენი ცნობიერისაგან დამოუკიდებლად და თუ გამეხო სადაც ვარ, იქ როცა გარ მოვიდეს შანსი არა. Და ჩვენს ცნობიერში გადმოდის, ანუ ჩვენ ვიაზრებთ ჩვენს გადაწყვეტილებას რამოდენიმე წამის შემდეგ. ძალიან ბევრი საინტერესო გამოკვლევები არის ტვინთან დაკავშირებით, მის ფუნქციებთან, მის როლთან, ჩვენი განწყობა, ჩვენი ხასიათი, ერთ სიტყვით ძალიან ბევრი ახალი საინტერესო ინფორმაცია მაქვს ამ ბოლო 1-2 წლის განმავლობაში ამ თემაზე შეგროვებული და მინდა რომ გაგიზიაროთ აი ამ პროგრამაში. როგორც გითხარით, ფასდაკლება მოქმედებს მომდევნო 3 დღე, იქნება 100 ლარის ნაცვლად 30 ლარი. თუ დაინტერესდით, მოგწერეთ გვერდზე და დარეგისტრირდით. მიიღეთ ფასდაკლება, გამოიყენეთ ეს ინფორმაცია. ეს ინფორმაცია არის იმ ადამიანებისთვის, რომელსაც მოწონს საკუთარი თავის გამოკვლევა, ჩაღრმავება, რომ გაუგოს, შეისწავლოს საკუთარი თავი, რომ შეძლოს. რისთვის გვინდა ხო ეს ყველაფერი, ეს ჩაღრმავებები და სწავლებები და ინფორმაცია თუ ტექნიკები? იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრება გავაუმჯობესოთ, ცხოვრების ხარისხი, ცხოვრების ხანგრძლივობა, ცხოვრების ცხოვრების ტკბობის უნარი. Სწორედ ამისათვის ვიბრძვით და ვიღწვით. შესაბამისად, აი ამ თემებთან დაკავშირებით ძალიან ბევრ სასარგებლო ინფორმაციას, ტექნიკას და სიახლეს მიიღებთ გელოდებით.